ნაციონალურ მოძრაობის გაერთიანებას თან დაკავშირებით გითხავთ. მართველი იგი ამბობს, რომ სტრატეგია აღმოშენებელს არ აქვს რესურსი, რომ გადალახოს მაგალითად, ამიტომ ცდილობს მიეკედლოს დიდ პარტიებს, აი რომ გითხრათ ამ გაერთიანების. მარტივს დიახ, ჩვენ ფიქრობთ და მუშაობთ, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, რომელიც არის მიხეილ სააკაშვილის პარტია, შევქმნათ გამარჯვების პლატფორმა და ეს მართლა აშინებს ხელისუფლებას და პროცენტებზე აკეთებენ აქცენტს. თუ არაფერი არ ხდება, მეგობრებო, თუ ამაში რისკს ვერხედავთ, ნუ დახარჯავთ თქვენს ძვირფას დროს ამ საკითხზე საუბრისთვის. მაგრამ ესე არ არის სინამდვილეში. ჩვენ არათუ ვერცდებით ერთმანეთს ან რამეს ვაუქმებთ, ან პარტია სტრატეგია აღმოშენებელს ან ნაციონალურ მოძრაობას, პირიქით ერთად ვქმნით ახალ გამარჯვების პლატფორმას, რომელიც იქნება შესაძლებლობა ყველა თაობის პროფესიონალი პატრიოტი ადამიანის. აი ეს იქნება ხელწერა, ეს იქნება განსხვავებული. ადრე ვაკეთებდით რას, ყველა ვიკეთებოდი ჩვენ პარტიულ ნაჭუჭში, ამით სარგებლობდა ქართული ოცნება, ეხა ესე არ იქნება, ეხა დაიწყება დიდი განმათავისუფლებელი მოძრაობა რეჟიმისგან საქართველოს. დიახ. მაგრამ აი ეს პლატფორმა, როგორც თქვენ ამბობთ, როგორ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას? დიახ, იბეტონო. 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 ანუ მაშინ რჩება ის გზა, რომ ერთი პარტია გაუქმდეს, რაღაც ახალი ჩამოყალიბდეს. იბეტონო. აი როგორია? იბეტონო. ჩვენი ხედვა ამ საკითხზე არის, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პრაქტიკა 2018 წლის, როცა ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმოჩენებელი თანამშრომლობდა. ფაქტიურად გაალბების მიუხედავად ამ ბლოკმა, ამ თქვა ამ სუბიექტმა, საარჩევნო სუბიექტ ესე ვთქვა, მოუგო ქართული ოცნების კანდიდატს და ჩვენ ვაპირებთ ამ პრაქტიკის და ამ გამოცდილების გაზიარებას, რომ გრიგოლ ვაშაძე ძალაერთობაში ერქვა ამ წარმოგენ სუბიექტს, მაგრამ ნომერი გამოყენებული იქნა ერთ-ერთი სუბიექტის, ანუ ნაციონალური მოძრაობის ამ დროს. ეხლაც არჩევნებთან ახლოს 2 თვით ადრე ასე ტექნიკურ საკითხებს, რაც ეხება რა ნომრით გამოვდივართ, რა ბრენდის ქვეშ, ამას ყველაფერს არჩევნებამდე 2 თვით ადრე გეტყვით, მაგრამ ეს კი არ აინტერესებს ეს საკითხები და მოდი პირდაპირ ვთქვათ, ბევრი მეკითხება, თქვენ კი არა, თაკო თქვენზე არ მიიღოთ. ბევრს აინტერესებს ბუღალტერია იქ, რამდენი კაცი იქნება აქედან, რამდენი ტექნიკურად როგორ არის? გეტყვი. ეს სპეციალურად არის გაკეთებული იმისთვის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ მოდი პარტიული იდენტობები არ დაიკარგოს, ჩემი პარტიული ნომერი არ დაიკარგოს, ქვეყანას კარგავთ. ქვეყანა არის დაკარგვის საფრთხის წინაშე და მე არ მიყვარს პათეტიკა და სპეკულაცია, მაგრამ როცა საქართველოს დღეს კანდიდატის სტატუსი აქვს სახვეწარი და იუსტიციის მინისტრი ლაპარაკობს იმაზე, რომ იმერული ეზოა და მაინც არავინ არ მიგვიღებს და აზრი არა აქვს ამ ყველაფერს და დასავლეთ ზომი უნდა და დასავლეთი გვანადგურებს ამ სისულელებს, რომ ლაპარაკობს ეს ხალხი, ეს არის სუვერენიტეტის და სახელმწიფოებრიობის დაკარგვის საფრთხე და ამ დროს ეხა ჩემი მხრიდან უხერხული იქნება გამოვიდეო თქვა, რომ იცი რა, ჩემი პარტიული იდენტობა და ნომერი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საქართველოს ინტერესი. მართალი ხარ, თაკო, მე მზა ჩვენ მზადა ვართ ნებისმიერ კომპრომისზე წავიდეთ საქართველოს გამარჯვების ინტერესზე. პარტია არსებობს იმისთვის, რომ ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე გადაიყვანოს ქვეყანა. თუ ამ მიზანს სჭირდება, რომ სხვა ფერის იყოს ეს, ასე ვთქვათ, პლატფორმა, ჩვენ არ აქვს პრობლემა. ეს კი, ჩვენ ვართ შეთანხმებული იმაზე, რომ ეს კოორდინაცია უნდა გაგრძელდეს. აი ეს არ უნდა ჩაიკეტოს ვიწრო პარტიულ ჩარჩოებში, როგორც აქამდე იყო, რომ არავინ არავის არ ელაპარაკებოდა და უნდა შემოვიყვანოთ პარტიებს მიღმა დარჩენილი პროფესიონალი პატრიოტი ბევრი ადამიანი და ამას უნდა დავარქვათ საქართველოს გამარჯვების მოძრაობა. მე ასე ვხედავ ამ პროცესს, მარტო მე არა. კი, დიდი არაფერი არ უქმდება. ნახე, ნომერი ხო გაინტერესებს, რომ ნომერი ხო გაინტერესებს. თუ ერთი და იგივე სახელით გამოვალთ ან სტრატეგიას დავირქვათ ან რაც მოძრაობას, ამით ხო არაფერი არ იცვლება. ჩვენ პარტია კი არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება დიდი მოძრაობა და ტექნიკურად, აი, თუ საჭირო იქნება გამოვალთ 5 ნომრით. მეტი რამე იცვლება? კარგი, ბატონო, მე კითხავს ლობისტურ კომპანიასთან დაკავშირებით. ეს არის პირდაპირ დამიზუსტე. ამ ყველაფერში იყო თანხა გადახდილი და შეგენაცვალა. აი კარგად ჩამომიყალიბე, მართლა გეუბნები ვერ გავიგე. აი კარგად მითხარით, რა სიკრისი კითხვა გინდათ უბრალოდ? ხო, ბოდიში. ხო. ყველაფერი რაც
პერიოდის განმავლობაში ვიხილეთ კამპანია, თუნდაც სტატიები, თუნდაც პოლონელი ექიმები დაასკვნები, ამ ყველაფერში ფული იყო რეალურად გადაჭრილი. ველოდები უბრალოდ თუ არ პასუხი ნამდვილად მაქვს და ის არ იქნება რასაც ელოდი. სახელი და გვარი გაიგეს ვინ იყო ამათმა? ჩამოსვლაც დაფინანსებული იყო. არა ის რა გამოგვარდა. არა ის რა გამოგვარდა. არა ეხა მეკითხოთ ის. აშშის ერთიც ის სხვა არა პოლონელი თქვა. ა პოლონელი სპო. ხოდა ის რა. ზოგადად დასწუნა რაც იყო სათანადო. პლატფორმა მოქმედებას დაიწყებს ამ კვირაშივე. დავიწყო. თავიდან მე ერთი კიდე მკითხეთ. გამოხდა. ხარიმეში რა ისე რა ხდება ეს? მარია მე გარი თუ რამე დაამატო შენ? კარგი. რაც შეეხება ამ საკითხს, ლობისტურ კომპანია არის ჩვეულებრივი მიღებული წესი ევროპაში და რასაც აქ შავი ფულით აკეთებენ, იქ ყველაფერი დეკლარირებულია და ყველა მიზანი და ლობისტურ კომპანიის საქმიანობა დეტალებში არის აღწერილი. ის რომ ახლა ხელისუფლება ცდილობს ინტერპრეტაციას თითქოს სააკაშვილთან დაკავშირებული ყველაფრის უკან იდგა ლობისტური კომპანიები და უნდა გამოვაცხადოთ ახლა ჩვენ და უნდა მივყიდოთ საზოგადოებას თურმე 600 ევროპარლამენტარის რეზოლუცია რომ სააკაშვილი არ მოკლათ, სააკაშვილი არის ძიმე მდგომარეობაში, მეორე რეზოლუცია, ალდეს რეზოლუცია, რომელიც სტრატეგია აღმაშენებელმა მოამზადა სააკაშვილთან დაკავშირებით, ასევე სახალხო პარტიის რეზოლუცია, ასევე ეს რა ქვია საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადება, უკრაინის პრეზიდენტის განცხადება, ეს ყოფილა თუმე ფული ყოფილა ამ ყველაფერში გადახდილი. რა, სააკაშვილი კარგად არის, დაფრინავს და ვერ ხედავთ? რა, აი რა არის ამ პროპაგანდის, ამ პროპაგანდის არსი რა არის ამ პროპაგანდის მიზანი? ჯერ რა თქმულია გადახდილი მანდატმა და ამ ხო? ხო. კი. რუსია გადახდილი 600 პარლამენტარი იყიდა ეს, ამას ვამბობ? ევროპარლამენტის რეზოლუციებში პოლონელების ჩამოსვლა შემძლია დიდი სიათულინა წაგიკითხოთ. წამიკითხე. კი ბატონო. კომუნიკაცია ევროპარლამენტის წამების და პრევენციის კომიტეტთან დახმარების მისაღებად მიხეილ სააკაშვილის შესახებ სტატიების მომზადება, მაგნიტის სიაში სააკაშვილის საქმის შესახებ ჩანაწერის მომზადება. კოორდინაცია. ყველაფერი ნაკიდია საერთოდ. საფრანგეთის პრეზიდენტის ნაკიდია, ბრიტანეთის ლორდთა პალატაც ნაკიდია. ხო. გავიგე, ლობისტური კომპანია ნიშნავს პრობლემის აქტუალიზებას ყველა დონეზე. გასაგებია, მაგრამ იმის გამოცხადება, რომ რეზოლუცია და რასაც ყობახიძე იძახის ყოველდღე, რომ ევროპარლამენტარები ნაკიდები არიან და კორუმპირებული არიან, ეს ისულელე არ გავავრცელოთ. ეს არის ტვინის გამორეცხვა საქართველოს მოქალაქისთვის. რატომ? იმიტომ, რომ რუსეთი კარგია და ბოროტი არის ევროპა. აი, რას გვაძლევს ეს პროპაგანდა მითხარით და დაგეთანხმებით? აა, გასაგებია. თუ საკითხი ჩაიკეტებოდა საქართველოს ფარგლებში, მედიები თუ არ იქნებოდა და არავინ თუ არ იქნებოდა, იქნებოდა თუ არა სააკაშვილი ცოცხალი, ამას მეკითხებით. არა, არ იქნებოდა. ბატონო, დაეტანა. მადლობა. დიახ. რა ზაპყა კუთხით? უყვარს ქართულოცნებას არახამია ძალიან ფაქტია. რაც შეეხება არახამიას საკითხს, არახამია არის აფხაზეთიდან დევნილი პატრიოტი საქართველოს და უკრაინის. სხვანაირად არ შეიძლება ამ ადამიანზე ვისაუბროთ. ის რომ მიხეილ სააკაშვილის წამებასთან დაკავშირებით თუ არ ვიცი როგორც თქვა ზუსტად, აპირებს უკრაინა გამოძიებას, ბუნებრივია მისი მოქალაქის წამების ფაქტზე რომ დაიწყოს გამოძიება, ეს არის ლოგიკური და მე რაღაცა ბონებრივი მგონია, აქამდე რომ არ დაიწყო ეს მიკვირდა მე. დანარჩენი გამოძიების საკითხია. ასე არის. ხო, კარგი. მე სხვა თემა მაქვს. ხო.
რთული ამბავია, იმიტომ რომ ამას ჭირდება დიდი სამოქალაქო გმირობა ამ პირობებში ქართულ ოცნებას დაუპირისპირდა და გადაკვეთო წითელი ხაზები, რომელიც ივანიშვილმა გააავლო, მაგრამ კობახიძემ გაგიჟღერა. ხო, ეს ძალიან რთულია პრეზიდენტისთვის, ის რომ მოემზადოს მაშინ თუ ამას იღებს, უნდა იყიდოს ბევრი კასკა და იყუროს თავზე ჩაფხუტი და ისე უნდა იაროს, იმიტომ რომ კვერცხი აქვს გულები ქართულ ოცნებას და ქვა. ამიტომ ძალიან რთული იქნება მისთვის ეს გადაწყვეტილება. რო კითხავ ქართულ ოცნებას საერთოდ არ აქვს პოლიტიკური მოტივი სააკაშვილთან დაკავშირებით, მაგრამ პრეზიდენტსაც კი ემუქრებიან, რომ თუ შეიწალებ სააკაშვილს, აი ნახე რაც მოგივა. არა და პოლიტიკური მოტივი არ აქვს საერთოდ ირაკლი კობახიძეს. წარმოგიდგენია პრეზიდენტი პირველი ადამიანი, რომელიც არის კონსტიტუციით ქვეყანაში, ისიც კი ვერ იცავს თავს ამ ქვებისგან და ამ აგურის ნატეხებისგან და წარმოგიდგენია მოსამართლე, რომელმაც სააკაშვილის საკითხი განიხილა, რა დღეს ჩააგდებდნენ.